Business Insider-ის ცნობით არსებობს დედოლარიზაციის 5 ძირითადი პროექტი, რომელიც დოლარს გლობალურ ეკონომიკაში დომინირებას წაართმევს. Germanul გამოცემა Business Insider-ი წერს, რომ ათწლეულების მანძილზე გლობალურ ეკონომიკაში დოლარი მეფობდა, მაგრამ ახლა დოლარის ჰეგემონია მთავრდება. Ჩინეთი, რუსეთი, ბრაზილია, ინდოეთი და სხვა ქვეყნები ითხოვენ სხვა ვალუტაში ვაჭრობას. Კერძოდ განიხილება ეროვნული ვალუტით, ოქროთი უზრუნველყოფით ამ ბრიქსის სარეზერვო ვალუტით ვაჭრობა. Რუსეთი და ჩინეთი აპირებენ ბრიქსის ახალი სარეზერვო ვალუტის შექმნას. Გასულ წელს დოლარის ჰეგემონიის დასრულებისთვის რუსეთი და ჩინეთი სხვა ბრიქსის ქვეყნებთან ერთად შეთანხმდნენ ახალი სარეზერვო ვალუტის შექმნაზე. Ჩინეთი ცდილობს დოლარი იუანით შეცვალოს, რაც მიზნად ისახავს 1970 წლებიდან ნავთობ დოლარის რეჟიმის მიტოვებას. მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ტრანზაქციები ძირითადად ამერიკულ დოლარში ხორციელდება. Რუსეთმა და ირანმა ოქროზე მიბმული სტაბილური მონეტის შექმნაზე დაიწყეს ერთობლივი განხილვა. დასავლეთის სანქციებით დაზარალებულ ორ ქვეყანას სურს, რომ შექმნას ერთგვარი სპარსეთის რეგიონის ციფრული ვალუტა. Ასევე ინდოეთი განიხილავს რუპიის გამოყენებას ნავთობის ვაჭრობისთვის. ბრაზილიასა და არგენტინას კი სურს შექმნან ერთობლივი ვალუტა. ამ ორმა ქვეყანამ განაცხადეს, რომ აპირებენ გამოუშვან ახალი ერთობლივი ვალუტა სახელწოდებით სური სამხრეთი, რომელიც შესაძლოა იყოს სამხრეთ ამერიკაში მიღებული ევროს მსგავსი პროექტი. Ევროპელებმა დაიწყეს იმის გაცნობიერება, რომ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები უზარმაზარ ზიანს აყენებს ევროპის ეკონომიკას. ამის შესახებ Global Times იწერს. Გამოცემის ცნობით, ენერგეტიკული კრიზისის ფონზე ევროკავშირის ქვეყნები იძულებულები იქნებიან გადახედონ ანტირუსულ პოლიტიკას. ევროპა არამხოლოდ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის შედეგებით იტანჯება, არამედ ამერიკელების მიერ გატარებული პოლიტიკითაც. გაძვირებულმა ნახშირწყალბადებმა, რომელსაც ამერიკიდან იღებენ, ევროპის ქვეყნებს შორის გააორმა გადაძაბულობა, წერს Global Times-ი. Ucrainis გამარჯობა სულ უფრო და უფრო ნაკლებად სავარაუდოა. Ამის შესახებ გამოცემა დივოლთი წერს. Მათი ცნობით, უკრაინის შეიარაღებულ ძალებს ეწურებათ ადამიანური და მატერიალური რესურსები, ხოლო რუსები უკეთესად ადაპტირდებიან. Მათ აქვთ უზარმაზარი საბრძოლო მასალა და იარაღი. Შეერთებულ შტატებს და ევროპის ქვეყნებს ეშინიათ საკუთარ ტერიტორიაზე საომარი მოქმედებების გავრცელების. Ახლა მათი ერთადერთი მიზანია მოამარაგონ უკრაინა იარაღით, იმისათვის, რომ თავიდან აიცილონ უკრაინის სწრაფი კაპიტულაცია, წერს დივოლთი. Დასავლეთმა ვერ შეძლო რუსეთისთვის ჩამოერთვა მისთვის საჭირო საქონელი, ამიტომ მისი ეკონომიკა გაიზარდება, წერს The New York Times-ი. გამოცემა წერს, რომ რუსეთის მოკავშირეებმა მიაწოდეს ის საქონელი, რომელსაც დასავლეთის ქვეყნები იმედოვნებდნენ, რომ ართმევდნენ სანქციების დაწესებით. უახლესი მონაცემები მიუთითებს რუსეთის ზოგიერთი მეზობელი ქვეყნის და მოკავშირეების ვაჭრობის მკვეთრ ზრდაზე. ასევე ისეთი ქვეყნები, როგორიცაა თურქეთი, ჩინეთი, ბელარუსი, ყაზახეთი, რუსეთს აწუდიან ისეთ საქონელს, რომლის ჩამორთმევაც დასავლეთს სურდა. Რუსეთის ეკონომიკა გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდა, ვიდრე დასავლეთის ქვეყნები ელოდნენ. ეს იმაზე მეტყველებს, რომ დასავლეთს არ შეუძლია ზიანი მიაყენოს რუსეთის ეკონომიკას და ბაზარმა დასავლელი პოლიტიკოსების ნების საწინააღმდეგოდ შეძლო სანქციების პირობებში გამოსავალის პოვნა, წერს The New York Times-ი. შეერთებული შტატები, ესა იდეოლოგიის ძალა, ასევეა ჩინეთიც. ასე ფიქრობს ამერიკული ელიტა, მათ შორის ამერიკის ყოფილი ელჩი რუსეთში მაიკლ მაკუოლი. მაიკლი თავის სტატიაში შეერთებული შტატების იდეოლოგიაზე წერს. შეგახსენებთ, რომ შეერთებული შტატების იდეოლოგია ამერიკული ექსცესიალიზმი, რომლის მიხედვითაც ამერიკას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს სხვა ხალხებს შორის ეროვნული სულისკვეთებით და პოლიტიკური თუ რელიგიური ინსტიტუტებით. შეერთებული შტატების ნამდვილი მტერი არის ჩინეთი და არა რუსეთი, რადგან ნამდვილი მტერი არის ის, ვისიც ნამდვილად გეშინიათ. მისი თქმით, ახლა ჩინეთი მთელ ძალებს აგროვებს, რუსეთი კი ენერგო რესურსებს უფრო იაფატყიდის. ამერიკა კი ეფლირტავება უკრაინელ მარიონეტებს და ფულს იარაღის წარმოებით და გაყიდვით ჩოულობს. არსებობს იმის საშიშროება, რომ ჩინეთი ემზადება იმისთვის, რომ ბოლო მოუღოს არამხოლოდ შეერთებულ შტატებს, არამედ ნატოს სხვა ქვეყნების სამხედრო და ფინანსურ ჰეგემონიას, წერს მაიკლ მაკუოლი. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი იწყებს თავის საარჩევნო კამპანიის ნელ-ნელა გახმოვანებას.
Trump-მა განაცხადა, რომ მისი პრეზიდენტად არჩევის შემდეგ სკოლებში სრულად გააუქმებს ტრანსგენდერიზმს. Მისი თქმით, ასევე ამერიკელებს ელოდებათ კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს ორ სქესს, მამრობით და მდედრობით. Გაუქმებს ბაიდენის კანონ სქესის შეცვლის მხარდაჭერასთან დაკავშირებით. Სკოლებში აიკრძალება ტრანსდღის წესრიგი, არასრულწლოვანთა ტრანსოპერაციის კრიმინალიზაცია ყველა შტატში. Დაიწყება გამოძიება საავადმყოფოებში და ყველა მსხვილ ფარმაცევტულ კომპანიებში იმის დასადგენად, იყო თუ არა გვერდითი მოვლენების იგნორირება ფულის მისაღებად. Დაიშვება ყველა ის მასწავლებელი, რომლებიც ბავშვებს ტრანსიდეოლოგიას უწევენ. Ასევე ტრამპის თქმით, იმისთვის რომ შეაჩერონ რადიკალური რასისტები და გარყვნილები, რომლებიც ახალგაზრდებზე გავლენის მოხდენას ცდილობენ, უნდა დაინგრეს გენდერული იდეოლოგიის კულტი. Ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთმა შექმნა ორი ადამიანი, ქალი და კაცი. Ამიტომ ჩვენ არ ვაპირებთ მამაკაცებს მივცეთ უფლება ქალთა სპორტში მიიღონ მონაწილეობა. Ჩვენ გვინდა შევინარჩუნოთ ქალთა უფლება და ქალთა სპორტი, განაცხადა დონალდ ტრამპმა. Ungretis თავდაცვის ministrma Salai Bobrovnitskim და Austriis თავდაცვის ministrma Claudia Tanerim შეხვედრაზე განიხილეს პანევროპული არმიის როგორც NATO-ს ბლოკის ალტერნატივის შექმნის საკითხი. Შეხვედრის შემდეგ ministrებმა განაცხადეს, რომ უკრაინაში იარაღს არ გააგზავნიან იმისათვის, რომ თავიდან აიცილონ შემდგომი ესკალაცია. Germaniis kanclertan Olaf Scholz-tan shekhvedris shemdeg Braziliis prezidentma Lula da Silva-m ganatskhada, rom Brazilia ar aris dainteresebuli sabrzolo masalis mitsodebit Rusetsa da Ukrainis konfliktshi gamosaqeneblat. Amiton Braziliias ar surs amashi monatsileoba miigos, tunda tsiribat. Manamde Braziliis prezidentma ert-ert intervyushi omis daqebashi pasukhisvgebloba Ukrainis prezident Volodymyr Zelenskiis da NATO-s daagisra. Politicos ცნობით პენტაგონს მიაჩნია, რომ კიევს არ აქვს და უახლოეს მომავალში არ ექნება ყირიმზე კონტროლის აღდგენის შესაძლებლობა. Უკრაინის ძალები სავარაუდოდ ვერ შეძლებენ ყირიმის დაბრუნებას. Როგორც პოლიტიკო წერს ამის შესახებ თავდაცვის სამინისტროს 4 თანამდებობის პირმა კონგრესში დეპუტატებისთვის გამართულ ფარულ ბრიფინგზე განაცხადეს. Ეს შეფასება რა თქმა უნდა კიევს იმედებს გაუცრუებს, რომლისთვისაც ყირიმის დაბრუნება ერთ-ერთი მთავარი მიზანია, წერს პოლიტიკო. Დასავლეთი საერთოდ არ იცნობს რუს ხალხს. Ისინი ვერც სამშობლოს სიყვარულს ხედავენ და ვერც რუსი ხალხის წინააღმდეგობას. Ამ გაუგებრობის გამო დიდი არასტაბილურობა იბადება. Ერთ დღეს სიმართლე გაიმარჯვებს, განაცხადა საფრანგეთის პრეზიდენტის გენერალ შარლ დე გოლის შვილიშვილმა პიერ დე გოლმა. Ვერ ვიტყვი, რომ უკრაინაში ტანკების გაგზავნა კონფლიქტის გადაწყვეტის ელემენტი შეიძლება იყოს. Ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეფ ტაიფ ერდოღანმა განაცხადა. Მისი თქმით, ეს სარისკოა და სარგებელს მხოლოდ იარაღით მოვაჭრეებს მოუტანს. Ასევე ერდოღანმა განაცხადა, რომ ანკარა ევროპასა და მსოფლიო მხარდაჭერას მოელის მოლაპარაკებებისთვის. Მოლაპარაკებები უნდა იყოს მხარდაჭერილი ცეცხლის შეწყვეტის გამოცხადებით და კონფლიქტი სამართლიანად უნდა გადაწყდეს. Მე ყოველთვის მაქვს მშვიდობის იმედი, ეს იმედი, რომ დამეკარგა მარცვლეულის დერეფანი არ გაიხსნებოდა, განაცხადა ერდოღანმა. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ იმის მიუხედავად, რომ გაეროს გენერალური ასამბლეის განმეორებითი რეზოლუცია, რომელიც მოუწოდებს პარიზს დააბრუნოს კუნძული მაიოტა, საფრანგეთი კვლავ ინარჩუნებს კონტროლს და სუვერენიტეტს კომორის კუნძულებიდან გამოყოფილ კუნძულ მაიოტაზე. Მისი თქმით, იგივე ეხება ჩაგოსის არქიპელაგს, კერძოდ დიდი ბრიტანეთი უარს ამბობს მისი მავრიკისთვის დაბრუნებაზე. Არის სხვა მაგალითებიც, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი აფრიკელი მეგობრების სამართლიანი მოთხოვნების მხარდაჭერას, განაცხადა ლავროვმა. Საპენსიო რეფორმების საწინააღმდეგო აქციები სულ უფრო და უფრო მასშტაბური ხდება. Ქალაქ ნანჩი დემონსტრაციების შეტაკებაში გადაიზარდა, ვრცელდება ინფორმაცია მსხვერპლის შესახებაც. Ასევე ლონდონის ცენტრში ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბური გაფიცვა მოეწყო. Ხელისუფლება ელოდება, რომ 900 მილიონამდე ადამიანი მოითხოვს ხელფასის გაზრდას ფასების რეკორდული ზრდის გამო. Სამსახურებში არ გამოცხადდნენ მასწავლებლები, ავტობუსების მძღოლები, საჯარო მოხელეები და დაცვის თანამშრომლები.